Картос გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასა და გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკს შორის 80 მილიონი ლარის ღირებულების ხელშეკრულება გაფორმდა. Документис მიხედვით ქალაქ ბანში წყალმომარაგებისა და წყალარინების ახალი ინფრასტრუქტურა მოეწყობა. Აღნიშნული ახალი სანიაღვრე სისტემების აშენებას და ძველი სისტემების რეაბილიტაციას ითვალისწინებს. Ქალაქში ვიწყებთ წყალმომარაგებისა და წყალარინების სამუშაოებს, ასევე პროექტის ფარგლებში განხორციელდება სანიაღვრე ქსელის მშენებლობა, რეაბილიტაცია. Წყალმომარაგების სამუშაოების დასრულებას გეგმავთ 2025 წლის ბოლოს, რის შემდეგაც უკვე ვანის მაცხოვრებლები ისარგებლებენ 24-სათიანი წყალმომარაგებით, რაც შეეხება წყალარინების ქსელის სამუშაოებს, აქ უკვე გეგმავთ 2026 წლისთვის დავასრულოთ სამუშაოები. მნიშვნელოვანი არის, რომ მსგავსი ტიპის პროექტები გეგმა ზომიერად მიმდინარეობს და ის გაცხადებული გეგმა, რომელიც საქართველოს მთავრობას აქვს, რომ 25 წლის ბოლოსათვის სრულად იყოს დაფარული მთელი ქალაქები წყლის მიწოდების სისტემით, ეს განხორციელდება.